12-ის ნახევარი ზუსტად ეს არის ის დრო, როდესაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში გამომძიებლები შევლენ და გულბათ ფრცხილაძეს ბრალის დადგენილებას ოფიციალურად გააცნობენ. პირველობისთვის ახალი დეტალები ხდება ცნობილი, როგორც ირკვევა ირანის ელჩმა გამოაქვეყნა წერილი, რომლის მიხედვითაც დადგინდა, რომ გულბათ ფრცხილაძე ირანში იმყოფებოდა, ის ობიექტივიდან იყო მიწვეული, ამ ინფორმაციას ადასტურებს მისი უფლება დამცველით, თუმცა ადვოკატი ამბობს, რომ ფრცხილაძე ირანში იმყოფებოდა ჟურნალისტური საქმიანობისთვის, მას სპეციალური რეპორტაჟი უნდა მოემზადებინა და სწორედ ამის გამო იყო წასული. დამატებით დეტალებზე უფლება დამცველი არ საუბრობს, თუმცა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა საგანგებო ბრიფინგზე განაცხადა, რომ გულბათ ფრცხილაძე ორ ქვეყანასთან თანამშრომლობდა და ის ჯაშუშობის ბრალდებით არის დაკავებული. შესაბამისად, გაჩნდა კითხვები, რომელია ეს ორი ქვეყანა არის თუ არა ეს რუსეთი და ირანი. ამ ინფორმაციას უფლებადამცველი არც ადასტურებს და არც უარყოფს, ამბობს, რომ საქმესთან დაკავშირებით გაუთქმელობაზე მოაწერინეს ხელი და დამატებით დეტალებზე ვერ ისაუბრებს, თუმცა რჩება განცდა ადვოკატის მიერ მოწოდებული ინფორმაციით, რომ ეს შესაძლებელია იყოს ირანი. შევიდე და გუშინ ფოტოგუშინის აღამოწურვა არ აღიარებ ხომ არ თქვამთ, რომელია მეორე ქვეყანა, რომელზეც ედავებიან ჯაშუშობას? ერთი არის რუსეთი და მეორე არის ირანი? ორი ქვეყანა რუსეთში გამოაქვეყნა ირანის ელჩმა თვითონაც და რამდენიმე ადამიანი, სამი ადამიანი იყო ობიექტივიდან არჩეული, ან პასუხისმგებელი ჩიაჩია ესიები, რომელთაც მასობდა ერთ-ერთი იყო გულბათ ფრცხილაძე, კი ირანის ელჩის დაფინანსებით მიდიოდა ირანში კინოთან. ამ ორი ქვეყნიდან არც სიუჟეტი უნდა გაეკეთებინა ტიპიური ჟურნალისტური იყო რა საქმიანობა. ამ ორი ქვეყნიდან არც ერთი არ ვიცით, რომელია მაგალითად რუსეთი, ირანი, რომლის ჯაშუშობასაც ედავებიან? ჩემთვის ცნობილია, ბურებელია, საქმის მასალები გავეტანი, მაგრამ გამომდინარე იქიდან გაუთქმელობაზე ხელი მოწერილი, ამ ეტაპზე ვერ დაწესებულა და მაგიტომ ამბობ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური თვითონ თუ იტყვის, ამის შემდგომ ბურებელია უტყვის. გულბათ ფრცხილაძე კრემლთან კავშირებშია მხილებული საგანგებო ჟურნალისტური გამოძიება, ამასთან დაკავშირებით მითების დეტექტორმა მოამზადა. ამასთან ერთად ცნობილი ხდება, რომ რუსოფობიის მონიტორინგის საბჭო შექმნა გულბათ ფრცხილაძემ. ეს ორგანიზაციის პრეზენტაცია 25 მაისს საქართველოში ჩატარდა და არაერთი პირი ესწრებოდა ამ საბჭოს პრეზენტაციას. ფრცხილაძე ახლა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში ბრალის ოფიციალურად წარდგენას ელოდება. ვარაუდოთ დღესვე მოსამართლე მის აღკვეთ ღონისძიებასთან დაკავშირებით იმსჯელებს, საინტერესოა იქნება თუ არა ღია ეს სასამართლო პროცესი საზოგადოებისთვის და ექნება თუ არა ფრცხილაძეს რაიმე სათქმელი ამ საქმესთან დაკავშირებით. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მას 12 წლამდე პატიმრობა ემუქრება.